ნახევრფინალში გადავედი რა, აი ძალიან გახარებული ვიყავი და მომდომებული. და ეხლა მინდა რომ ფინალში რომ გადავიდე, ხო? აი ჩემთვის აი მინდა რომ ყველანი დავიხარჯო რა. დავიხარჯები ბოლომდე. ვეცყინოს ახა იაშკას რა. თავია ზიდანი არის. ვინა? ზიდანი. რონალდინიო. ხა ძალიან მომდომებული ვარ, მინდა რომ ჩემი ნომერი აყურებს ვაჩვენო. და იმედები მინდა რომ გამომართლო რა. უფრო და უფრო მინდა რომ საუკეთესო ნომრები ვაჩვენო სადღაც. რეალი და ბარსა ვერ გადავიდა ფინალში და მე რო გადავიდე ფინალში, ეს ჩემი ცხოვრების დიდი სტიმული იყო. და ამ ჩემ გამოსვლას უძღვით ჩემი პატარა გიგუშას და ქეთუშას.